Urapirebs David Khidasheli samunadireo meurneobis moțqobas da rogoria Zurmukhtis kselze zemokmedebis riski. Soreda es aris is ori sakitkhi ris dokumentura tsardgenasats Ivanishul Evtushenkovtan daakhlobul biznesmens David Khidashels garmo zedamkhvedolobis saagento ukve 6 tvea ushedegot stkhos. Rogorc chans oligarkhebtan daakhlobuli Khidasheli tqis chabarebamde an amis tsardgenas arts apirebs. Ra moxteba aset shemtkhovashi. Sheidzleba Khidashelistvis litsenziis chamortmevis dashoeba. Soret am shekitkhvaze pasukhis miigebas stilobda dges Kheti Nadibaitse. Ეს არის კითხვა, რომელზე პასუხის გასაცემი აქვს, შესაბამის სახელმწიფო უწყობებს, თუმცა მანამდე სპეციალისტები, რომლებიც ჩართულები არიან ამ საკითხის შესწავლაში და დიდი ხანია უკვე აკვირდებიან ამ პროცესებს, არ გამორიცხავენ, რომ ეს პროცესი გაგრძელდეს და დასრულდეს სწორედ დავით ხიდაშელისთვის ლიცენზიის ჩამორთმევით და მათი განცხადებით ეს იქნება სწორედ სწორი გადაწყვეტილება თავრობის მხრიდან, რადგან თავიდანვე ისინი ლაპარაკობენ არაერთ დარღვევაზე, საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ ორგანიზაციების მხრიდან სასამართლოში სარჩელიც არის შესული ამ ლიცენზიის გაუქმების მოთხოვნით, თუმცა ჯერჯერობით განხილვებიც არ დაწყებულა. გარემოს დამცველებს, იურისტებს აქვთ არაერთი შეკითხვა, ლაპარაკობენ პროცედურების დარღვევაზე, საუბრობენ იმაზე, რომ სახელმწიფოს არ შეუფასებია სარგებელი და საფრთხეები ამ გადაწყვეტილების და მიიღო პოლიტიკური გადაწყვეტილება. ისინი დღეს ამბობენ, რომ პოლიტიკურია სავარაუდოდ ეს პროცესიც, რომელსაც ახლა საზოგადოება ადევნებს თვალყურს, რადგან მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მთავრობა ამტკიცებდა, რომ ყველაფერი რიგზე იყო, რომ გადაწყვეტილებები კანონის ფარგლებში იყო მიღებული, თუმცა დღეს გაირკვა, რომ თავად მთავრობა შესაბამისი სახელმწიფო უწყება უკვე ღია და დანაშაულებს დავით ხიდაშელს, რომ ის არასრულებს სახელმწიფოს წინაშე აღებულ ვალდებულებებს. Საზოგადოებისთვის რო გასაგები იყოს, რა არის პრობლემა. Ზურმუხტის ქსელის საერთოდ საიტი, ანუ ტერიტორია იქნება, ეს ნიშნავს გარკვეულ ჰაბიტატს, გარკვეულ სახეობას და მიმართებაში. Როცა შენ აკეთებ სანადირო მეურნეობას იმ ტერიტორიას, რომელშიც ეს არის აი ამ სახეობისთვის შენარჩუნება, იქ არ შეიძლება რამე სხვა ჩარევა მოხდეს. Ამიტომ იმის მართვა არის ძალიან რთული. Რა მოხდა მერე დავაგვიანე, რა მოხდა მერე არ გავაკეთე, რა მოხდა მერე რაღაცა შემეშალა, რა მოხდა მერე ეს პრინციპმა ჩვენ სერიოზული პრობლემები შეგვიქმნა საქართველოში და ამიტომ კიდე ერთხელ ვამბობ, ყველა არ აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება ეს პიროვნება, რომელიც არ შეასრულებს იმ ვალდებულებებს, რაც მას დაკისრებული აქვს სახელმწიფოს მხრიდან, ის რა თქმა უნდა იყოს სანქცირებული. Ეს სიტუაცია გვაჩვენებს იმას, რომ რეალურად მოშლილია ქვეყანაში გადაწყვეტილების მიღების პროცესი, რაც უნდა იყოს გამჭვირვალე, ყველასთვის ხელმისაწვდომი, კითხვებზე უნდა ისმე უნდა გასცემდნენ შესაბამისი უწყებები ამომწურო პასუხებს და რეალურად მათი ამოსავალი წერტილები უნდა იყოს ქვეყნის და მათი და მისი მოსახლეობის ინტერესები, ხო? რაც მთელ ამ პროცესში არაერთხელ დაირღვა, როგორც ჩვენ ვიცით. ამიტომ აქ აქვს პრობლემურ ბიზნეს ინტერესებთან და მათ პრობლემურ კავშირთან მართველ პარტიასთან საქმე. რაღაც პერიოდში თითქოს ყველაფერი დალაგებულია და შეთანხმებულია, შემდეგ რაღაცა ხდება და ყველაფერი ირევა, ხო? Ანუ ასე არ უნდა მიიღებდეს სახელმწიფო გადაწყვეტილებას. დეპარტამენტმა ცოტა განსხვავებული ინტერპრეტაცია შემოგთავაზა, რომ მიიღება ჩაბარება წდება, იმიტომ რომ მართვის გეგმა არ არის შემუშავებული. ამიტომ აბსოლუტური ბუნდოვანება მოემატა, ასე ვთქვათ, სიტუაციას, არაფერი ნათელი არ გახდა გუშინდელი განმარტებიდან და სასურველია რომ ცოტა მეტი აუხსნან ადამიანებს, ანუ რისთვის აკეთებენ განცხადებას და რეალურად დღეს რა სიტუაცია გვაქვს. შეუძლია ლიცენზიით სარგებლობა, არ შეუძლია, რატო არ შეუძლია? Როგორც მოისმინეთ, საზოგადოებასთან ერთად სპეციალისტებსაც აქვთ კონკრეტული შეკითხვები შესაბამისი სახელმწიფო უწყებების მისამართით. უცნაური და ბუნდოვანია მათთვის ის, რომ თუ კი აქამდე მთავრობა ამტკიცებდა, რომ ყველაფერი იყო რიგზე, ახლა აღმოჩნდა და თავად სახელმწიფო უწყება საკუთარი ინიციატივით უმხელს საზოგადოებას, რომ დავით ხიდაშელი არასრულებს ვალდებულებას, კონკრეტულად ლაპარაკია დოკუმენტებზე, რომელიც მათ ოფიციალურად აქვთ მოთხოვნილი და ეს პირობებში ინდოკიდევაც ლაპარაკია ზურმუხტის ქსელზე, ზემოქმედების ანგარიშზე და ასევე სამონადირეო მეურნეობის მართვის გეგმაზე, რომელიც მარტში უნდა წარმოედგინა დავით ხიდაშელს, თუმცა ამ დრომდე არ წარმოუდგენია.
Keti madloba, keti Nadibaidzes usmedit pirdapir eterši Ivanišvili Evtushenkovtan daakhlobuli biznesmeni. Formula se ubneba rom ver tsaradgens gegmas, rasats mas zedamkhvedolobis departamentis tkhos. Masdan mimoceridan irkva rom sanam miqeba chabareba ar gaphormdeba dqeze is manamde gegmis tsardgenas arapirebs. Sva komentari Khidashels ar gauketebia. Dges gakhda tsnobili rom 47-i zedamkhvedolobis departamentis mier biznesmen David Khidasholtan dakavshirebuli kompaniistvis dqis partobis miqeba chabarebis protsesi shecherebulia. Respublikuri partiis savzumaris Khatuna Samnidzis varaurit akhla Khidasheli piradi kontaktebis gamoqenebit sheetsdeba garigeba bolomde miiqvanos. Dqes zainteresso iqo am sakitxse kartuli otsnobis savzumaris Irakli Kobakhidzis komentari man tkva rom rotsa valdebulebebi arsuldeba tanamshromloba tsqdeba. Maqurobos gavaxsenebt Khidasheli Ivanishvultan daakhlobuli biznesmenia soret misakhos ukavshirdeba 2020 tsilis sinasarchono kampania politikuri sakme David Garijis shesakhat amis shemdeg man miiqo tqe raqashi misma ojakhma asave iqida riqis dokebi. Concretul masalis gamotkhovis shemdeg adgilze raqashi adamianebis reagirebis shemdeg da imis shemdeg rats bevri adamiani dainteresda am sakitxit bunebrive sakhmetsopo ekha tsdilobs moatsesrigos konkretuli dokumentebi da es gadatsqoteleba chemtvis ar aris imis im imedis momtsami rom es garigeba sabolot ar shedgeba batoni Khidasheli etsdeba rom sakotari gavlenebis da kavshirebis gamoqenebit konkretulot biznesmenestan kavshiris gamoqenebit sheetsadots rom bolomde miiqonos es garigeba Tunca s-a cheltuit pe ughtrila dar ei congratulări documente bise pomzate băși record chans. Prodă s-a cheltuit pe magazin de jert gada cema gărgoli cone bise am astăna xos xome valde bulebe. Tu ce s-a mis piri arasule valde bulebe s-am chinat xoși rat punda unda ștețcles ce s-a mis urtier tabe bite am să mi psihic spun nebriuia s-a cheltuit pe tu vin mi arșa arasule valde bulebe s-a rat punda urtier tabe bunda ștețcles. Sares s-a cheltuit pe interesipș.